ერთაგან. ალი ეკიდა მზიცხელ სხივებში, ცეცხლს კვამლი ქათქათა და იხჩობოდა მაღალ მორევში. რკინის ღრუბლება დამოჭედილი, ცხრა საფეხური ამაღლებულა, მაღლა ღვთის ტახტი იდგა მოქნილი, დროში ქცეული უკვდავ სხეულად. იქ ღმერთი იჯდა, ამაყი ღმერთი, დამკაცრი მზერი დაჩენდა რისხვას. გოლიათებმა ზურგს დაცეს ხელი და მე მიყვანეს დარბაზის მიჯნას. მუხჩა მოყრილი, ფიცარ ნაგებზე შიში მახჩობდა ჩემ თავთა ზედა, მე დედამიწის იალაღებზე ამდენი ცოდვა დავტოვე წეღან. და თითქოს ლოდი გულმკერდზე მეცა ღვთის ხმა მაღალი ამაყი სიტყვა, ირგვლივ დაიძრა შავფერი ზეცა, ირგვლივ დათუნდა ცამზე და მიწა. ადამიანო, სასუფეველში ადრე მომხვდარ ხარ რომ დარჩე მარად, მე შენი სულის ხედავ მორევში იმ ბოროტებას, რომელსაც მალავ. მოგიახლოვდა ღვთისა მართალი, დასჯა ყოველი სუფთა და წმინდა, თქვი შენი სიტყვა რომ ხარ მართალი, გულის სიღრმეში ამის თქმა გინდა. თავი ავწიე და ღმერთი ვნახე, ისევ ადუღდა ძარღვებში სისხლი, ოფლით დასველდა ცოდვილი სახე, ჩემში გაცოცხლდა მომკვდარი ზიზღი. უფალო, ხალხმა დაგარქვა ღმერთი, მე ჯოჯოხეთით მაშინებ განა, დედამიწაზე რა ვნახე მეტი სხვა ჯოჯოხეთი არ არის, არა. მე ცრემს და დაღლას ვუძლებდი დიდხანს, მე ვგრძნობდი ტკივილს, ვსდიოდა ოფლი, ხელის დაქნევა და შენი რისხვა, არ მინდა ღმერთო, ისედაც მყოფნის, სიმართლე გინდა, აგერ ვარ შენ წინ, მუხჩა მოყრილი ლაპარაკს ბედავ, გული ჯერ კიდევ სიცოცხლით მეწვის ნახე, თვალებზე სრემლი მაქვს ხედავ. იცი უფალო რა არის სრემლი, ვერ მიამსგავსებ შენ შექმნილ წვიმას, სრემლი ისაა, როდესაც გტკივა, სრემლი ისაა, როდესაც ებრძვი. მაგრამ არ იცი უფალო რადგან შენს მკაცრ თვალებს და შენს ამახსახეს, არ მოუხდება ცრემლი და დაღლა, რომ არ გაფართოს ეგ სიამაყე. მე გეტყვი მართალს, დამსაჯე მერე ადამიანი ამდენს რო ბედავ, მაგრამ რომ მითხრა ვერ დავიჯერებ მე დამნაშავე რაში ვარ ნეტავ. თუ ეს სამყარო შეიქმნა ღვთისგან, თან კი ცოდვები თითოდ და თითოდ, შენ ღმერთო პასუხს მოითხოვ ისგან, თუ ეს სამყარო შექმენი თვითონ, ცოდვებით არის სამყარო სავსე, რადგან შევცოდავ და მალავ თვითონ, შენ ეს სამყარო შექმენი ასე და დამნაშავე შენახარ თვითონ. რადგან უფალი დატოვა ტახტი და უცებ შიშმა უეცრად დამჭრა, შემხედა ზედა ყველაფერი დაღლის და თითქოს მონას პასუხი გამცა, გტკივა და ასე იქნება მარად, რადგან ეს არის სამყოფი ხალხის, რადგან ცოცხალი აქციეთ მკვდარად, რადგან ბრალს მადებ სანაცვლოდ მადლის, ნახეთ სამყარო შვილი და სუფთა, მერე დაგლიჯეთ დაკუდეთ ეცით, მტვერი ააგდეთ სინათლის შუქთან, ახლა ამ მტვერში სამართალს ეძებთ. არ იყო ცუდი, არ იყო კარგი, არც გასხოვება არ იყო დროში, მაგრამ სიწმინდეს ვერ მიხვდა ხალხი და გულში დაჭრა მიწიერ ომში. შენ მართალი ხარ უკვდავი სული, არ დაღონდება ცოცხალი სევდით, მაგრამ ოდესღაც მეც მქონდა გული ახლა, რომელიც ხალხს დააქვს მკერდით. ოდესღაც ასე მცრემლო მშვიდი, დიდხანს ვეძებდი ბოლო არჩევანს და ერთადერთი გავწირე შვილი, ამდენი შვილის გადასარჩენად. გოლიათებზე ზედიწვა ზეცა, ცეცხლი ეკავათ უფლისფერ გველებს, მე ცხოვრებაში პირველად შემცხვა. არა, ეს იყო ცხოვრების მერე, თავი დავხარე, დავმალე სახე, ასე უეცრად ჩემს სასჯელს მიხვდი, ასე უფლის წინ სიმართლე ვნახე, ჭეშმარიტებას გვიან რომ მიხვდი. თუ მეზობელი სახლს აგიშენებს, შენ კი ამ სახლის დაიწყებ ლეწვას, არ დააბრარო მერე მშენებელ სახურავიდან წყალი რომ წვეთავს. უფალს შევთხოვეთ უაზრებს არ წვეთს, ჩემი სასჯელი მითხარი ღმერთო, თვითონ გავაღებ მაგ რკინის კარებს შავ ჯოჯოხეთში რომ დავიფერფლო. ძნელ ტკივილისგან არ მქონდა ფიქრი, და გვიან გიხსნი ჩემ სასჯელს მალულს, მე დამნაშავედ იმიტომ ვთვლიდი რომ უკვდავებში ვეძებდი ბრალულს. დედამიწაზე ვეძებდი მართლებს, და მოსამართლე არ მყავდა არსად, შენ ახარ ჩემთვის დღეს მოსამართლე და შენი შვილი მოველი და.